დღესდღეობით საზოგადოების ნდობა გამოძიების პროცესის მიმართ ძალიან დაბალია. ამ უნდობლობას არა მხოლოდ გამოძიების არსებული პრაქტიკა, არამედ რიგი საკანონმდებლო პრობლემა განაპირობებს. ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს ის, რომ ამ სისტემაში გამომძიებელი არ არის სათანადოდ ძლიერი და დამოუკიდებელი სუბიექტი. დღესდღეობით გამომძიებელი პროკურორთან ერთად არის ბრალდების მხარე და ის ვალდებულია გამოძიების ყველა ეტაპზე შეასრულოს პროკურორის მითითება. გამომძიებელს არ შეუძლია ინდივიდუალურად მიიღოს გადაწყვეტილება და დაგეგმოს მათ შორის მარტივი საგამოძიებო მოქმედებები. ჩვენს ქვეყანაში გამოძიება არ არის თანაბრად ობიექტური პროცესი ორი მხარისთვის, დაცვის და ბრალდების მხარისთვის. გამოძიება არის ერთმნიშვნელოვნად წარმატების მექანიზმი დღეს პროკურატურისთვის. ჩვენ გვჭირდება სახელმწიფოში საგამოძიებო სისტემის ფუნდამენტური რეფორმა. თუმცა რეფორმა იქნება აზრიანი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ რეფორმის შედეგად ჩვენ ქვეყანაში გვეყოლება ძლიერი, დამოუკიდებელი და კვალიფიციური გამომძიებელი. რეფორმა იქნება წარმატებული მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ რეფორმა გონივრულად შეზღუდავს პროკურორის როლს გამოძიების პროცესში. რეფორმა იქნება შედეგისმომტანი მხოლოდ მაშინ, თუ ის გაითვალისწინებს ინდივიდუალური გამომძიებლების გადამზადების და მათი კვალიფიკაციის ამაღლების შესაძლებლობას. იმ შემთხვევაში, თუ რეფორმის შედეგად ჩვენ ყველა საგამოძიებო ორგანოში გვეყოლება უმაღლესი იურიდიული განათლების მქონე გამომძიებელი. რეფორმა იქნება შედეგისმომტანი მხოლოდ მაშინ, თუ ის გარდაქმნის გამოძიების არსებულ მოდელს ორივე მხარისთვის თანაბრად ობიექტურ პროცესად, რომელსაც ენდობა საზოგადოება.